განვითარებაზე. არ არის საფიო. ახალგაზრდებისთვის აწუდებენ ახსენე პოლიტიკურ ძალას. აზოტინა საერთო პოლიტიკაში ყოფნა. რაღაც გადამა იცის ბრავალდონდა ამ ხელისუფლების პირობებში. რამდენიმე დღე ვიყავი აჭარის რეგიონში, რამდენიმე დღე ვიყავი ბათუმში. ძალიან მოხარული ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აჭარაში ვნახე ადამიანები თვალებანთებული, რომლებიც მზად არიან ჩვენთან ერთად, შეცვალონ რეალობა. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება რეფორმატორები მზად არის აჭარიდან დაიწყოს ყველა ძირი პროცესი პოლიტიკური და ჩვენ აჭარლებთან ერთად, ჩვენ ბათუმლებთან ერთად აუცილებლად შევსვლით იმ არსებულ მახინჯ რეალობას, რა რეალობის წინაშე ჩვენ ახლა ერთად გვიწევს ხოვრება. ძალიან დიდი მადლობა თითეულ აჭარელს, თითეულ ბათუმელს. აუცილებლად შევსვლით ჩვენ ამ რეალობას. შესაძლებელია ის რეალობა, რომელიც სუფებს დღეს ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ქალაქში. ჩვენი ძირითადი მიმართულება შევცვალოთ რეალობა და ჩვენ ხალხთან ერთად, მათ ჩართულობასთან ერთად ვაშენოთ და ავაღორძინოთ ჩვენი ქვეყანა და პირველ რიგში ჩემი დიდი პასუხისგებლობა შეუქმნა ის მომავალი ნათელი გზა ჩემს ბათუმელებს, რომელიც მონატრებული არიან ბოლო 10 წლის განმავლობაში